ვისაც გაინტერესებთ, თუ სად უნდა უგულშემატკივროთ დღეს, რომელ საიტზე სრულიად უფასოდ ილია თოფურიას და უყუროთ ვიდეოს ლაივ რეჟიმში, მათთვის არის ეს ვიდეო. მეგობრებო, ყველა ტელევიზია, ყველა ჟურნალისტები, რომლებიც დღეს არ აშუქებენ ილია თოფურიას ბრძოლას, აბსოლუტურად ყველანი არიან ნაგვები. მე მინდა წარმატებები უსურვო ილიას და დარწმუნებული ვარ, რომ ის დღეს აუცილებლად გაიმარჯვებს და კიდევ ერთხელ ასახელებს არა მარტო საქართველოს, მთლიანად ესპანეთს. წარმატებები ილია, ძალიან მიყვარხარ, ძალიან გულშემატკივრობ არა მარტო ილიას, არამედ მერაბისას, არა მარტო მერაბის, შოთას, აკაკის, ვაჟას, აბსოლუტურად ყველას, რომლებიც საქართველოს თვის აკეთებენ ელემენტარულ რაღაცას მაინც და რაც შეეხება ჟურნალისტებო, თქვენ ნაგვებო, თქვენ არა ადამიანო, ბიზნესმენებო, ნაბიჭვარო ბიზნესმენებო, რომლებიც ამ ტელევიზიებს კარგად უხდით თქვენი ბიზნესის რეკლამაში ფულს და ერთი ვერ დაურეკავ და ვერ ეტყვით, რას აკეთებთ, ბიჭო, რატო არ აშუქებთ ილიას ბრძოლას, რატო არ აშუქებთ მერაბის ბრძოლას, რატო ქართველი ხალხისთვის რატო არაფერს არ აკეთებთ, რატო არაფერს არ იტყვით, მაგრამ ნაბიჭვრები ხარ და აი ერთხელაც ძალიან დაგერხევათ, გეუბნებით მე თქვენ. აი ქართველი ხალხის შეუფურთხებას და შეურაცხყოფას მე არავის არ ვაპატიებ, არც ჟურნალისტებს და არც თქვენნაირ ნაბიჭვრებს. წარმატებები ილია, გენაცვალე მეგრელო, გენაცვალე ქართველო, გენაცვალე, აი დარწმუნებული ვარ, რომ გაიმარჯვებ რა. აი ხა დავწერ აქ, სადაც უნდა უყუროთ სრულიად უფასოდ ილია თოფურიას დღევანდელ ბრძოლას, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გააშიარეთ რაც შეიძლება მეტად და დააფოლოვეთ ჩემი გვერდი, დონაციაც არ დაიშურეთ.